Nutsa, როგორ მიმდინარეობს მასობრივი იმუნიზაცია ამ დროისთვის ქვეყნის მასშტაბით? Ну, ჩვენ ახლა ვიმყოფები თბილისის რესპუბლიკურ კლინიკაში, რომელიც ერთ-ერთია, რომელიც ჩართულია ვაქცინაციის პროცესი დაწყების დღიდან და აგვაუვნებიან, რომ მას შემდეგ, რაც ვებ-პორტალზე ხარვეზები გამოსწორდა, ვაქცინაციის რეგისტრაციის პროცესი საკმაოდ გააქტიურებულია, კეთდება აქტიურად ჯავშნები და დილიდან აცრის მსურველები მოდიან. საუბარია სინოფარმის ვაქცინაზე, რომლითაც ვაქცინაციის პროცესი დღეს განახლდა და შეიძლება ითქვას, რომ ქვეყანაში უკვე დაიწყო მასობრივი ვაქცინაციის процеси. Эхла, რამდენიმე წუთში რესპუბლიკურ კლინიკაში უნდა მოვიდეს ჯანდაცვის მინისტრის მოადგილე თამარ გაბუნია, ადგილზე დააკვირდება ვაქცინაციის პროცესს და ის მოგვაწოდებს უფრო დეტალურ ინფორმაციას, თუ როგორ დაიწყო მთელი ქვეყნის მასშტაბით ვაქცინაციის პროცესი და რა დაპირებულ დოზებს ველოდებით უახლოეს მომავალში ქვეყანაში. Республикури საავადმყოფო მასობრივ ვაქცინაციას შეხვდა 26 კაბინეტით 12 საათიანი რეჟიმით 7 დღის განმავლობაში დასვენების გარეშე, რაც იმას ნიშნავს, რომ დღიურად ჩვენ შეგვიძლია 2700 ადამიანამდე აფსრათ. Თუმცა კლინიკას გააჩნია დამატებითი რესურსი და თუ ამის მოთხოვნა იქნება, შეგვიძლია გავზარდოთ კაბინეტების რაოდენობა დაახლოებით 10 კაბინეტით. Процесс დილიდანვე დაეტყო, რომ აქტივობა მოიმატა, გაჩნდა ჯავშნები და მოდიან ადამიანები, რომლებიც ადგილზე ითხოვენ დახმარებას ამ პროცესში. ჩინური წარმოების მილიონად დოზა ვაქცინა უკვე განაწილებულია მთელი ქვეყნის მასშტაბით არსებულ კლინიკებში, 300 ბრიგადა და 150 კლინიკა ჩართული პროცესში, თუმცა საჭიროების შემთხვევაში კლინიკები მზად არიან, რომ დამატებითი ამცრელი კაბინეტები და ბრიგადები დაამატონ, მას შემდეგ რაც ქვეყანაში ყველა დაპირებული დოზა იქნება, საუბარია მილიონ დოზა ფაიზერზე, რომელიც ივლისის თვეში უნდა შემოვიდეს, ასევე ქვეყანაში უკვე ჩამოვიდა 5000 დოზა ასტრაზენეკა, ამას გარდა ველოდებით დაპირებულ დოზებს კოვაქს პლატფორმიდან. Данაც ამის შემდეგ ამცრელ კაბინეტებს უკვე დაემატება სპეციალურად მოწყობილი ვაქცინაციის ცენტრებიც და დღიურად ქვეყანას აქვს საშუალება უკვე არსებული რესურსით რომ 17000 მოქალაქე აცრას დღიურად, რაც ნიშნავს, რომ თვის ბოლოს ქვეყანაში უკვე უნდა იყოს 1.5 მილიონი აცრელი მოქალაქე. დღეის მდგომარეობით მოგეხსენებათ, რომ ორჯერადაც აცრილია 100-ზე მეტი დაახლოებით 105000 ადამიანი, ხოლო ერთჯერადაც სადღაც 160000 ადამიანი. აქედან გამომდინარე, ჩვენი მთავარი ეხლა და მოსახლეობისადმი მოწოდება გახლავთ, რომ ყველამ გავითავისოთ, რომ დიდი სამოქალაქო პასუხისგებლობაა, რომ თითეული ჩვენთაგანი უნდა იყოს აცრილი ამ წლის განმავლობაში, რათა ჩვენ დავამარცხოთ ეს ეპიდემია ჩვენს ქვეყანაში. მოგესალმებით, პანდემიის და ქვეყნებში ეპიდემიის დამარცხების გზა გადის მხოლოდ და მხოლოდ ვაქცინაციაზე. ამ აცრებზე გადის ჯერ პირველი ჯამრთელობა მოსახლეობის, ანუ გვეყოლება ნაკლები, რაც მეტი გვეყოლება აცრილი გვექნება, ნაკლები ახალი შემთხვევები ინფიცირების და რაც თავარია იქნება, ნაკლები გარდაცვალება კოვიდის გამო გამოწეული, უფრო სწრაფად გაიხსნება ქვეყნის ეკონომიკა, უფრო მეტი შესაძლებლობა მიეცემა ყველა სექტორს ეკონომიკის თავისუფლად მუშაობის, რა თქმა უნდა, გარკვეული რეგულაციების დაცვა ჩვენ კარგახანს მოგვიწევს. აცრა არის ყველაზე ეფექტური მექანიზმი იმისათვის, რომ ჩვენ შევძლოთ და დავძლიოთ პანდემია. ამაზე ჩვენ არაერთხელ საუბრობთ და ვთვლით, რომ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ჩვენმა მოქალაქეებმა გაიგონ, რომ ეს არის დღეს არსებული ერთ-ერთი ყველაზე ეფექტური მექანიზმი იმისათვის, რომ ჩვენ შევძლოთ დაუბრუნდეთ ეტაპობრივად იმ ჩვეულ რითმს, მაგრამ არა ჩვეულ ცხოვრებას, შეიძლება ვინაიდან პირბადე ასევე ჩვენი მუდმივი თანამგზავრი გახდება, სანამ არ მოხდება პანდემიის სრული დაძლევა ყველა ქვეყნის მხრიდან. გვაქვს საკმაო რესურსი იმისათვის, რომ მივიღოთ კლინიკებში და ამბულატორიებში ჩვენი მოქალაქეები, სადაც ჩვენ გვაქვს მაქსიმალური სამედიცინო უსაფრთხოება უზრუნველყოფილი იმისთვის, რომ თავი ავარიდოთ ნებისმიერ გართულებას, რომელიც შეიძლება ვაქცინაციის პროცესს მოყვეს. 144-3 იმუშავებს როგორც ხელი ხაზი, რომელიც ჩვენს მოქალაქეებს დაეხმარება გარკვეულწილად ვაქცინაციის რეგისტრაციის პროცესში და ასევე გასცემს ყველა საჭირო კითხვას პასუხს ვაქცინაციის რეგისტრაციასთან დაკავშირებით.
რესპუბლიკურ კლინიკაში უკვე მოვიდა ჯანდაცვის მინისტრის მოადგილე თამარ გაბუნია, რომელიც ადგილზე დააკვირდება ვაქცინაციის პროცესს და ახლა უკვე მისგან გავიგებთ უფრო დეტალურად, როგორ დაიწყო პროცესი და მთელი ქვეყნის მასშტაბით დაწყებულია თუ არა, უკვე შეიძლება ითქვას თუ არა, რომ დაწყებულია მასობრივი ვაქცინაციის პროცესი. Ცალს ახალ დღეს დაიწყეთ მასიური ვაქცინაციის პროცესი. ამ ეტაპზე სინოფარმის ვაქცინა ყველაზე ფართოდ გამოყენებული, მოთხოვნა იზრდება ეტაპობრივად. რესპუბლიკური საავადმყოფო რჩება ერთ-ერთი მთავარი ვაქცინაციის ცენტრი. 26 ბრიგადა მუშაობს დღეს რესპუბლიკურ საავადმყოფოში, თუმცა ბრიგადების რაოდენობა მოკლე ხანში გაიზრდება 60-მდე, რაც ჩვენ კიდევ უფრო მეტი აქტივობის საშუალებას მოგცემს ამ დაწესებულებაში. რესპუბლიკური საავადმყოფო ემზადება როგორც ფაიზერის, ასევე ასტრაზენეკას დოზების მისაღებად, თუმცა აქვე გრძელდება, რა თქმა უნდა, სინოფარმი და სინოვაკით ვაქცინაციაც. რომ გითხრათ, ანუ დაემატება თუ არა სპეციალური ცენტრები, საჭირო გახდება თუ არა და როდის ველოდებით COVAX პლატფორმიდანაც ასევე დაპირებულ დოზებს, როგორც ვთქვით, AstraZeneca ჩამოვიდა 5000 ავსტრიიდან, თუმცა COVAX პლატფორმიდან როდის უნდა ჩამოვიდეს ის დამატებითი 53000 დოზა, რომელსაც ველოდება მოსახლეობა. ის 5000 დოზა, რომელიც ჩვენ ავსტრიის მთავრობისგან მივიღეთ, ძალიან დაგვეხმარება იმაში, რომ დავასრულოთ მე-12 კვირაზე მოქალაქეების განმეორებითი ვაქცინაცია და უახლოეს პერიოდში რამოდენიმე დღე დაჭირდება ალბათ იმასაც, რომ ვაქცინის პლატფორმიდან შეპირებული დოზები მივიღოთ, ამდენად შეფერხებები AstraZeneca-ს მეორე დოზებთან დაკავშირებით არ გვექნება და ასევე უფრო მეტიც პირველ დოზებზეც შესაძლებელი იქნება თავიდან უკვე AstraZeneca-ზეც დარეგისტრირება. დაწესებულებები მოქმედებს საქართველოს ყველა რეგიონში, 150 დაწესებულებაა დღევანდელი მდგომარეობით ჩართული, ბრიგადების რაოდენობა შეადგენს 300, იზრდება ბრიგადების რაოდენობა ეტაპობრივად და დაწესებულებები თავადაც გამართავენ call ცენტრებს იმისთვის, რომ ადგილზევე შეძლონ მოქალაქეებმა რეგისტრაცია პორტალის გვერდისავლით, რაც მათთვის მოხერხებული იქნება და ვფიქრობ გაზრდის მომართვიანობას პროგრამაში. როგორც ვიცით, უკვე დღეიდან ოფიცრები ჩაერთვებიან და ისინი დაეხმარებიან მოქალაქეებს, მათთვისაც არ აქვთ ცდომა ინტერნეტთან. მეტი ინფორმაცია რომ მოგვეწონთ და რამდენ ქალაქში იქნებენ ეს ოფიცრები, რომ ვიცით. ჯანმრთელობის მსოფლიო ორგანიზაციის ხელშეწყობით ჩვენ საშუალება გვაქვს დაიწყოთ ეგრეთ წოდებული ვაქცინაციის ოფიცრების ინიციატივა, რომელიც ერთ-ერთი ახალი და ინოვატორული პროექტია ჩვენს რეგიონში. ოფიცერი, ეგრეთ წოდებული ოფიცერი, ესენი არიან სამედიცინო ინსტიტუტის მაღალი კურსის სტუდენტები ან რეზიდენტები, რომლებიც მოქალაქეებს დაეხმარებიან, გაერკვნენ, რომელი ვაქცინა არის ხელმისაწვდომი, როგორ დარეგისტრირდნენ და ასევე უშუალოდ დაეხმარებიან მათ რეგისტრაციაში პლანშეტების საშუალებით, რომლებიც ვაქცინაციის ოფიცრებს აქვთ და დღეს უკვე პირველი დღეა, რომ მათ დაიწყეს მუშაობა როგორც ბათუმის რესპუბლიკურში, ასევე თბილისში და ქუთაისში ვაქცინაციის ოფიცრები არიან და შემდეგ ეს ქსელი უფრო მეტად გაფართოვდება. ერთ კითხვასაც დაგისვამთ, როგორ გითხრათ, ანუ რამდენად აქტიურია უკვე რეგისტრაციის პროცესი, მას შემდეგ რაც ხარვეზები, როგორც ვთქვით, აღმოიფხრა პორტალზე, მუშაობს თუ არა გამართულად პორტალი და აი წინასწარი ინფორმაციით რამდენად აქტიურია მოსახლეობა ამ მიმართულებით? ხარვეზები აღმოფრილია, დილის მონაცემებით 20000-მდე მოქალაქე იყო რეგისტრირებული სინოფარმზე, რეგისტრაციის პროცესი აქტიურად გრძელდება და ვფიქრობთ, რომ აქტივობა იქნება კარგი. დიდი მადლობა ჯანდაცვის მინისტრის მოადგილე თამარ გაბუნია საუბრობდა ახლა პირდაპირ ეთერში, რომელიც ვაქცინაციის პროცესს რესპუბლიკურ კლინიკაში დააკვირდება. ამ დროის მონაცემებით 270000-ზე მეტი მოქალაქე არის აცრილი ერთი დოზით, ხოლო ორჯერადი დოზით მესამედი, მაგრამ გეგმა გახლავთ ის, რომ დღიურად იცრებოდეს 17000 მოქალაქე, რაც ნიშნავს, რომ ქვეყანაში ერთი თვის განმავლობაში უნდა აიცრას 9.5 მილიონი მოქალაქე. Подлоба, ну, цатрапа.